Moklet megobrebo, nu ra sheileba itkvas im marazmze rats kushin chven vikhilet telekompania pirlvelis etherchi tavisi respondentebit, tavisi tsamkhvanit. Ar vitsi nu amas khalati rom utsodot. Khalatits ki ar sheesadageba im qvelapers rats chven kushin vikhilet. Qovlats amazrzeni da samarsqino iqo ganzkhadeba imis taubaze rom chveni deda samshoblos istoriuli mica, ჩვენი სულიერების მთელი ისტორია, თურმე ჩვენ არ გვეკუთვნის და ამასთან აცხადებს ამაყად ვინ ადამიანი, რომელსაც აპრიორი უნდა აწუხებდეს ჩვენი სახელმწიფოს საზღვრები, იმიტომ რომ ეს ადამიანი კომისიასთან ერთად ადგენდა ჩვენ ტერიტორიებს და ყოველ შემთხვევაში და ნებისმიერ ვითარებაში უნდა გამოდიოდეს ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებიდან და მე მგონია რომ ამ ლიდი ადამიანის განცხადება შესაძლებელია რომ რაღაცა მოლაპარაკებებში ჩვენს მეზობელ სახელმწიფოსთან რაღაცა დოზით ხელშეგვიშლის, იმიტომ რომ ეს ბუნებრივია და ამას სამწუხაროდ ვერ გავექცევი. ხა რაც შეეხება მეორე საკითხს. მოგეხსენებათ რომ ვარ ეთნიკურად აზერბაიჯანელი, დავიბადე დიდება უფალს ამისათვის საქართველოში და მე ისევე მისგერს ჩემი დედასამშობლოსათვის გული როგორც თითოეულ საღად მოაზროვნე ადამიანს, ადამიანს რომელსაც საკუთარი სამშობლო უყვარს. ზუსტად ამ თემაზე, ეხლა რასაც ვიტყვი, მხოლოდ ჩემმა სამეგობრომ იცის. ზუსტად ამ თემაზე და ამის გაჟღერებაზე, რომ დავით გარეჯი არის საქართველო, მე აზერბაიჯანში საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში აღარ ჩამესულება, იმიტომ რომ ამ მოწოდებებმა მე იქ შემიქმნა უკვე პრობლემა და ასეთ ვითარებაში ჩემთვის ორმაგად სამარცხვინოა იმ განცხადების მოსმენა, რაც გუშინ მოვისმინე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამარცხვინო ტელევიზიის, სამარცხვინო ეთერში, სადაც უამრავი ადამიანი იჯდა და არათუ აპროტესტებდა მსგავს განცხადებას, არამედ არს უკრავდა და არ ვიცი, ჩემი აზრით თითოულმა ჩვენთაგანმა უნდა გავითავისოთ და უნდა გამოვიღვიძოთ და უნდა უთხრათ არა მსგავს მარაზმს, რასაც ჩვენ გუშინ და არა მხოლოდ გუშინ დიდი ხნის განმავლობაში გვესმის ესეთი იდიოტობები, თუმცა გუშინ იყო ჩემი აზრით პიკი. დავით გარეჯი არათუ არის, დავით გარეჯი ყოველთვის იქნება საქართველო და მე მგონია რომ ამის მტკიცება არავისთვის არ არის საჭირო, არც ერთი ჩვენი მეზობელი სახელმწიფოსათვის. თუმცა გავაკეთებ ყოველთვის იმას, რასაც აქამდე ვაკეთებდი და ყველას აბსოლუტურად, ვისაც ინტერესი ექნება თუნდაც აზერბაიჯანის მხრიდან, დაუპატიჟებ დავით გარეჯის ტერიტორიაზე და უბრალოდ დავათვალიერებინებ და მათ თვითონ იციან, დარწმუნებული ვარ და არაერთხელ მითხრეს რომ კი დავით გარეჯი ეკუთვნის საქართველოს. მადლობა.